წითელი, ხუთიანი და მმართველი პარტიის პლაკატი ჩალაუბნის შემდეგ ამჯერად ოზურგეთის რაიონის სოფელ კონჭკათის რწმუნებულის სამუშაო ოთახში აღმოჩნდა. ჯუმბერ, მიქატაძე ვერ იხსენებს, როდის გაიკრა მის სამუშაო ოთახში. გასული საპარლამენტო არჩევნების დროინდელი სლოგანი. რწმუნებულმა კომენტარი არც იმის შესახებ გააკეთა, არის თუ არა კანონდარღვევა მმართველი პარტიის საარჩევნო ნომრის გამოკვლა ადმინისტრაციულ შენობაში. ფართს უკვე გამოეხმაურნენ იურისტები არასამთავრობო ორგანიზაციებში, ამბობენ, რომ უწყებათაშორისი კომისიის რეკომენდაციის მიუხედავად ადგილობრივ თვითმმართველობებში ადმინისტრაციულ რესურსს ისევ ღიად იყენებენ. მიორგანიზებული შოპის პროგრამა უნდა გადავამოს. არანაირ შოკოლადის არის. და ბატონები ეს პლაკატი როდის გამოაყარეს? თქვენ სამუშაო კაბინეტში. არც მახსოვს. არ მახსოვს. და ეს კანონიერი არის, თქვენ როგორ ფიქრობთ? და არ მახსოვს ეს ხელება ვერ იქნება. მე თვითონ არ გამიგრავს. ეს ხო თქვენი სამუშაო ოთახია. საარჩევნო კოდექსი პირდაპირ გძალავს, რომ სააგიტაციო მასალის განთავსება სახელმწიფო თუ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში არის აკრძალული. ამ შემთხვევაში ნამდვილად სახეზე გვაქვს კანონის დარღვევა, რაც წარმოადგენს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას და ისჯება შესაბამისი ჯარიმით. ჩვენ ნახეთ, რომ უკვე ორ შემთხვევაში საჯარო მოხელები დაჯარიმდნენ აღნიშნული წესის დარღვევის გამო, თუმცა სამწუხაროდ, როგორც ჩანს, ეს ტენდენცია გრძელდება.